დიდი საგიჟეთი, ყველა დადის დასტრესილი, რამდენს უნდა იყოს მარიაჟი? თან არიან ჯიფეც არიან, ხშირად პროსტა სახეს აქვთ თესლი მაკიაჟი. დაქერაობს ბევრი მოკლე კაბა, ევასება თავს გრძელი ფეხები, დიდი მკერდი დაბერილი ტუჩები. ვიღაცას ვერ გაუგდია ამ დროს ხელიდან გლუჩები. ზოგს ზვანს ევასება გუჩები, მენტალური ომია ქალაქს, ვერ გაიგებ ვინ ვის ტყნავს, ვინ რას ან ვის ჰგავს. სიყვარულით ვინ თხოვდება გოგოს ჯიბეს იყურება. მერე კიდე ეს ჯენზი თაობა ტექნოლოგიურ პროგრესით დალეწავს ყველა ბარი კაცს. მოტივაციის კვალი ნათლად ჩანს, ვიცი მწამს მაკვირვებს ბოლო სწორ გზასია რო შენ ჰეი ქერა გოგო ერთმანეთს ჰგავს რამდენი აქ მასა მოდა საყვა, მარა ისევ მეორადი გზმანია ცვიად ტანს. ცუდი რაცა ევასება ყველას, ვიდი ერთნაირია ტრაკი არ გაიგებს გამგები ვისაც აქვს აღქმა, ზოგი ატარებს ქარს, ზოგი იძახებს ტაქსს. მჭრელია ხალხი, მარა ქუჩებში მენტალურად ბნელა. ტიკტოკის ლაივში რამდენს ევასება გოგოების კერა, ამას არქმევენ მერე ახალ ერას. ხშირად ახრიან კაპიკებზე თავს, უყურებენ ბედნიერი სახეები ცას. დოლარი არ ცვივა ისე სასტავ მანდედან, მოდი დანო განაგრძობ გინებას მის ვინც ყლეს სახეს ჰგავს, პიჯაკით დადის ხელზე ჰალს, თუ ხი აქვს შევეცი ყველა დეპუტატს, ვინც ჭამს ხალხს, შევეცი ყველა ჩინოსანს, ვინც ვერ ეტევა კანს. შეგეცით ისეთებსაც, ვისაც დიდი ვილა გაქვთ, ბენზინს ფასი რა აქვს, დედამ მოიტყნა პროდუქტის ყველა ფასს. ზოგს ზმანი ევასება გუჩები, მენტალური ომია ქალაქს, ვერ გაიგებ ვინ ვის ტყნავს, ვინ რას გავს. ქვეყანა ერთი დიდი საგიჟეთი, ყველა დადის დასტრესილი, რამდენს უნდა იყოს მარიაჟი, თან არიან ჯიბეც არიელნი, ხშირად პროსტა სახეზე აქვთ თესლი მაკიაჟი, დაქერაობს ბევრი მოკლე კაბა აცვია თან ევასება ქერა თმა თავს აქვთ გრძელი ფეხები და ატარებენ ტუჩებს დაბერილად სახეს აქ. ვიღაცას ვერ გაუგდია ამ დროს გლუჩები ხელიდან.